დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდა დეკანოზის ზურაბ ცხოვრობაძე, დაგვაცეთ ხმა. დილამშვიდობისა. მეც მადავლოცოთ, დილამშვიდობისა. დღეს ჩვენ გსურს ვისაუბრებთ ეს განსხვავებულ თემაზე. მოგეხსენებათ, მაისის თვე არის, მაისის თვეში მთელი მსოფლიო ცივილიზაცია ზეიმობს ფაშიზმზე გამარჯვების დღეს გულისხმობს 8-9 მაისი, მსოფლიოში უფრო დასავლეთში 8 მაისი აღიარებულია, ყოფილ საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე 9 მაისი, მაგრამ ამას პრინციპული მნიშვნელობა რა თქმა უნდა არ აქვს. და ბუნებრივია, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა მსოფლიოს, თანამედროვე მსოფლიოს ისტორიაში, მაგრამ აი ამ მოვლენას, რასაც ჰქვია ფაშიზმი, რასაც ჰქვია ნაციზმი, ამას აქვს კიდე სხვა მხარე. კიდე სხვა მხარე, რომლის ალბათ რომელშიც ჩაწვდომა ან თუნდაც რაღაცა დონეზე, რომლის ცოდნაც მე ვფიქრობ, რომ ქრისტიანი ადამიანისთვის აუცილებელი გახლავთ. ეს არის ის, თუ რა კავშირი ჰქონდა ფაშის როგორც მოძღვრებას მაგიასთან, ოკულტისტთან და რაღაცა ისეთ მოვლენებთან, რაც წმინდა პოლიტიკურ, საზოგადო პოლიტიკური მოძრაობისთვის არ იყო დამახასიათებელი. ჩვენ ძირითადად სარგებლობთ წიგნით, რომლის ავტორები არიან ფრანგი მეცნიერები პოველი და ბერჟიე. ისინი ეს ამ ორმა ავტორმა გამოუშვა მცირე წიგნი, პატარა წიგნი, რომელსაც ჰქვია სახელად მოგვების განთიადი. სხვათაშორის ეს წიგნი იქნა ნათარგმნი ქართულ ენაზე და იგი გამოქვეყნდა ჟურნალ რელიგიაში დაახლოებით 15 წლის წინ, ასე რომ ქართულ ენაზე შეუძლია ადამიანებს გაეცნონ ამ წიგნს. ამ წიგნის ავტორები თვითონ რელიგიურები არ არიან, როგორც ეს ჩანს თვითონ მათი ცხოვრებიდან, ისინი მემარცხენე შეხედულების ავტორები გახლავან, ამიტომ მათ არ ქონდათ ის ხედვა, თქვათ ქრისტიანული ხედვა, წმინდათ ქრისტიანული ხედვა, რათა უფრო ღრმა წასულიყვნენ თუნდაც იგივე ამ საკითხის კვლევაში. მაგრამ ერთი რამ, ერთი როცა ასე ვთქვათ ფაქტი უდავოა, რომ მათ შეამჩნიეს ის, რომ აი ამ ნაციონალ სოციალისტური დოქტრინის უკან, რაც იყო ოფიციალურად აღიარებული, ესე იგი ფაშისტური გერმანიის ესე იგი იდეოლოგია, იყო რაღაცა უფრო დაფარული, უფრო რაღაც საიდუმლო, უფრო ისეთი სწავლება, რომელსაც პოლიტიკურ შეხედულებთან არანაირი კავშირი არ აქვს. და აი ამ მიმართულებით, როგორც ჩანს, მათ საკმაოდ დიდი კვლევა აწარმოეს, თუმცა თვითონვე აღიარებენ, რომ ეს მხოლოდ დასაწყისია, რომ ეს არ არის ყველაფერი, რაც მათ რაც შეიძლება ითქვას აი ამ საკითხთან დაკავშირებით. მაინც რას ეხება საკითხი? ეს ცოტა რთული საკითხი, ასე მცირე დროში ამაზე საუბარი ცოტა ძნელია კიდევაც. თან იმდენად, აი როდესაც მე ამ საკითხს ვცნობოდი, მარტო ამ წიგს არ გავცნობია, სხვა წყაროებიც მოვიძიე, იმდენად ბევრი აბსურდული აი ამ სწავლებებში, რაც ფაშისტებს ჰქონდათ, იმდენად ბევრია ფანტასმაგორიული, რომ ხანდახან ფიქრობ, რომ საერთოდ რაიმე კავშირი ამას სააღასთან აქვს თუ არა, რაიმე ლოგიკასთან აქვს თუ არა. მაგრამ მოდით მივყვეთ თანმიმდევრობით, შევეცადოთ, რომ რაღაც მცირე წარმოდგენა მაინც შევიქნათ ამის შესახებ. 12 წლის მანძილზე ასე ჰიტლერის პრესამსახურის უფროსი გახდა ოტო დიტრიხი, რომელიც აღნიშნავს ასეს რამეს, რომ ჰიტლერი იყო დემონური პიროვნება. ანუ მისი აზრით ჰიტლერი იყო დემონური პიროვნება და აი რო უფრო კარგად ჩავწვეთ ამ ყველაფერს, მოდი თვითონ მის ციტატას, აი გერმანული ფაშიზმის ლიდერის ციტატა წავიკითხო. იგი წერდა ასეთ რამეს: მე ვსარგებლობ ერის, ანუ ნაციის იდეით თანამედროვე კონიუნქტურული მოსაზრებების გამო, მაგრამ მე ვიცი, რომ ამ იდეის, მე ვიცი ამ იდეის დროებითობა, რომ ეს დროებითი იდეა არისო. მოვა დრო, როდესაც ჩვენთანაც კი გერმანიაში ცოტაღა დარჩება იმისაგან, რასაც ჩვენ ნაციონალიზმს უწოდებთ, და მთელ მსოფლიოში გამეფება თანამეგობრობა და გამეფება თანამეგობრობა ბატონების, ანუ ადამიანების, რომელიც იბატონებენ ლიდერებს, ლიდერების დაახლოებით, ცოტა ისეთი სამუშაო თარგმანია და ამიტომ
შეიძლება სიზუსტი არ აქვს. Ანუ წარმოიდგინეთ, რომ ის აღიარებს, რომ ნაციონალ სოციალიზმი იყო მხოლოდ შირმა, მხოლოდ გალეგნული რათა მასებზე ემოქმედა მოეხთინათ. იმიტომ რომ ახლა ფართო მასებისთვის ის ფარული მაგიური კულტური იდეები იყო მიუწვდომელი, გაუგებარი და ამას არ გაყვებოდნენ ისინი. მაგრამ პირველ მსოფლიო ომში დამარცხებული გერმანიისთვის, რომელიც აი ამ ტკივნეულად განიცდიდა აი ამ მარცხს, რომელსაც თავი მიაჩნდა დამცირებულად და ამავე დროს ამ შემდეგ ამან გამოიწვია ეკონომიკური, თითო ეკონომიკური, სოციალური კრიზისი და ასე შემდეგ. მათი სწორედ ეს ნაციონალიზმი და სოციალიზმი და ორივე ერთად შეერთებული იყო ძალიან მომგებიანი. ესე იგი ორივე პრობლემას თითქოს მათ უჭირდა ერთი მხრივ ეროვნულ დამცირებას და მეორე მხრივ სოციალურ სიძუჭირეს. მაგრამ მოდით სხვა ლიდერებზეც ვისაუბროთ და მათ ციტატებსაც მიუგდოთ ყური. ისე ფაშისტ ლიდერებზე. ესე იგი აი ავტორები ამბობენ ფრანგი მკვლევარები, რომ მთელი აი ეს ლიდერები, ვინც კი იყო, ყველანი ამა თუ იმ სახით, ამა თუ იმ ფორმით იზიარებდა აი ამ იდეას. რაღაც ოკულტურ მაგიურ ფესვებთან ყველას ჰქონდა კავშირი ფაშიზმისთან. ისინი იმასაც აღნიშნავენ, რომ ეს არ იყო რაღაც ერთიანი სწავლება, ესეთ ჩამოყალიბებული ერთიანი სწავლება, ერთიანი რიტუალითო. ეს იყო მრავალრიცხოვანი რაღაცნაირად, ესე ვთქვათ, განსხვავებული გარკვეულწილად სწავლებები, რომელიც ესე იგი იკვებებოდა მრავალი წყაროდან. იქნებოდა ეს ნიჩე, იქნებოდა ეს პლოტინი, იქნებოდა ეს ინდუისტური თუ ტიბეტური სწავლებები თუ თანამედროვე სწავლებები უკვე რაღაცა ევროპაში აღმოცენებული, ან ძველი წარმართული პერიოდის რაღაცა მითები და წარმოდგენები. ანუ ეს იყო რაღაცა სინკრეტული რაღაც შეხედულებათა სისტემა, მაგრამ ზოგადად ეს ასეთი რამ არსებობდა. აი რას ამბობს ჰიმლერი? ჰიმლერი უფრო მკაფიოა, თქვა თავის შექმნა, მას უწოდებდნენ ერთ მთავარ მისტიკოს გერმანული ფაშიზმის. აი მისი სიტყვები როგორია: ქრისტიანობა მსოფლიო ცივილიზაციის შავი ჭირია, უნდა იგი უნდა განადგურდეს, თუ კი ამას ვერ მოახერხებს ჩვენი თაობა, მაშინ ამას უკვე ვეღარავინ მოახერხებს. ციტატა დასრულდა. წარმოიდგინეთ თქვენ პირდაპირი ესე ვთქვათ ბრძოლა ქრისტიანობის წინააღმდეგ. ზოგადად ქრისტიანობაში, არა მარტო ქრისტიანობაში, იუდაიში, ესე იგი ისინი ზოგჯერ აერთიანებს იუდაისტურ ქრისტიანულ ცივილიზაციას, ესე მოიხსენიან, ან იუდაისტურ ქრისტიანულ რელიგია, ესეც მოიხსენიებდნენ ხოლმე ფაშისტები. ისინი თვლიდნენ, რომ ეს არის შეთქმულება კაცობრიობის წინააღმდეგ. და მარტო ამას კი არა, თანამედროვე, ესე იგი ცივილიზებული სამყაროს მეცნიერებასაც ისინი მიიჩნევდნენ შეთქმულებად, რომ ეს არ არის ჭეშმარიტი მეცნიერება. და მათი, ესე ვთქვათ, აი ამ მიმართულებით მათი მასწავლებელი იყო ერთ-ერთი მეცნიერი, თუ შეიძლება ხა მას ეწოდოს მეცნიერი, თუმცა თავის დარგში მას მართლაც ჰქონდა მიღწევები. ინჟინერი იყო და წარმატებული ინჟინერი, ნიჭიერი კაცი იყო, კოლბინგერი, რომელიც ამბობდა, რომელიც უარყოფდა თანამედროვე მეცნიერებას და ამბობდა, რომ ეს არის ცრუ მეცნიერება, რომ ყველაფერი ის, რასაც ასწავლის თუნდაც მათემატიკა, არასწორია. და ფაშისტები დაეხდნენ მის მოსაზრებას იმის თაობაზე, რომ ესე იგი კაცობრიობის ისტორია, ზოგადად სამყაროს ისტორია არის ციკლური, არა რაღაცა პროგრესულად განვითარებადი რაღაცა ადის არამედ ციკლური განვითარება, ესე იგი დაცემებითა და ადგომით რომ ენაცვლება ერთმანეთს. და ეს ყველაფერი მათ დაუკავშირეს. ახლა ძალიან ხო ისე შეშოფ, რომ რაღაც ფანტასტიკურ ამბებზე არ მომიწიოს ლაპარაკი, რომ რაღაცა მაყურებელს გაუკვირდეს, მაგრამ რა ვქნათ, ეს ფაქტებია, ეს არის ფაქტები. ისინი თვლიდნენ, რომ აი ეს ესე ვთქვათ მონაცვლეობა ფაზების დამოკიდებული იყო იმაზე, რომ ესე კატასტროფები ხდებოდა, სამყაროსეული კატასტროფები, და ეს გამოწვეული იყო იმითი, რომ რაღაცა გარკვეული, ესე იგი პლანეტარული მასშტაბის კატასტროფების დროს იცვლებოდა მკვეთრად კლიმატი. ეხლა ძალიან მოკლედ ვყვები, იცვლებოდა მკვეთრად კლიმატი დედამიწაზე, რის შედეგად ზოგიერთ ცივილიზაციები იღუპებოდა და სამაგიეროდ ახალი ისახი ჩაისახებოდა. და ეს რამდენჯერმე მოხდა და მეოთხე ფაზაში ვიმყოფებითო ჩვენ. და
ეს ფაზაც სადაც უკვე დასრულდება და ისინი ვარაუდობენ თქვენ რაც უნდა საკურველი იყოს თვალის დაცემას დედამიწაზე რაც მოასწავებდა უდიდეს კატასტროფას ის შედეგად ახალი ეპოქა დაიწყებოდა და რაღაცნაირად აი ეს როგორ ჩანს ეს ესეთა თავისებური ფსიქიკის მქონე ჰიტლერის გონებამ ეს მიიღო ეს სწავლება და ის აცხადებდა ბევრჯერ აცხადებდა ჩვენ რო ახალი ეპოქის მიჯნაზე ვიმყოფებითო და ესეთი ხშირად ახსენებდნენ ფაშისტები იმას რომ წინათ იყო ეპოქა როდესაც გიგანტი ადამიანების ეპოქა იყო რაღაცა ღმერთი ადამიანების ეპოქა იყო და ჩვენ ახლა უბრუნდებით აი ამ ეპოქას ისევ გიგანტები გაჩნდნენ ისევ ახალი ადამიანები გაჩნდნენ ზეადამიანები აქ არ შეიძლება ნიჩე ზეადამიანი არ გაგვახსენდეს ადამიანი ღმერთი ადამიანი კი ადამიანი ღმერთები და აღძალიან ხშირად ახსენებს რომ აი ეს მუტაციების და რაღაც კატასტროფების შედეგად აი ესეთი რამე მოხდება. ეხლა აბსოლუტურად ფანტასმაგორიული ბუნებრივია თეორია გახლავთ, მაგრამ ფაქტია რომ აი ეს იდეები მათ ზეგავლენას ახდენდა, ამიტომ თვლიდნენ რომ საჭიროა აი ამის გაცოცხლება, ამისთვის მომზადება, სამყაროს მომზადება და ესე ვთქვათ ამ მიმართულებით გამითარება. ამიტომ არის რომ ესესი, აი ეს ბერ მარიცის რომ ესესი არ იყო ახლა სამხედრო მარტო სამხედრო გაერთიანება, ეს იყო მაგიური ორდენი, შავი ორდენი სხვანაირად მას უწოდებდნენ და იქ ადამიანებს სპეციალურად ამზადებდნენ რაღაცა განსაკუთრებული მისიისთვის, განსაკუთრებული მომავლისთვის, მათ არ უნდა ქონოდათ პირადი ცხოვრება და ასე შემდეგ განსაკუთრებული შერჩევა ხდებოდა აი ამ ორგანიზაციაში, მაგრამ მარტო ეს არ იყო. ესე იგი გამუდმებით ხდებოდა ესე იგი ექსპედიციების გაგზავნა ტიბეტში, მიაშა სხვა ტიბეტი ფლობს რაღაცა განსაკუთრებულ ცოდნას, ეს ცოდნა სხვადასხვა კუთხით აინტერესებს ფაშისტებს. ერთი კუთხე გახსნათ ის რომ მათ მიაჩნდათ რომ ტიბეტში არიან ადამიანები რომელთაც აქვთ უნარი ის რომ მასებზე მოახდინონ ზეგავლენა, მასებით აიყვანონ თავიანთი ჯგუფი. გარდა ამისა იყო გაუთავებელი ძებნა გრაალისა, გრაალის თასისა, რომ აი ამ გრაალის თასიც მათთვის იყო ძალაუფლების სიმბოლო, ეს ძალაუფლება მათ მიიღოთ. გარდა ამისა ტიბეტისადმი მათი ესეთი განსაკუთრებული ინტერესი იმითაც იყო გამოწვეული, რომ მათი თეორიის თანახმად ადრე ძალიან ძველ დროში 10000 წლების წინ გობის უდაბნო სადაც არის ახლა იქ იყო დიდი ცივილიზაცია, რომელიც აი ეს პლანეტარული კატასტროფის შედეგად განადგურდა იქ და გაჩნდა უდაბნო და ეს ადამიანები შემდეგ ჰიმალაებს თვეთებში შეეფარნენ და ისინი არიან ამის სამომავლები, თუმცა მათი ნაწილი გადავიდა ჩრდილოეთ ევროპაში და თქვენ წარმოიდგინეთ ისინი მიაჩნიათ რომ ნაწილი კავკასიაშიც წარმოვიდა და ამიტომ აი ეს სწრაფა რომ ეს მათი წინაპრების სამშობლოა, ეს რაღაცა მათი წინაპრების ზოგიერთი ნაწილი იქ ცხოვრობს, რომ მათ რაღაცა თავიანთი სწავლებები ჩამოყალიბდა და შემდეგ მათ ესე იგი ფანტაზიას მუდმივად აღაგზნებდა და მუდმივად ესე თქვათ ასეთი მიმართულება ქონდა ამას და თქვენ წარმოიდგინეთ რომ აი ასეთი გლობალური ომი მიდიოდა, ასეთი რთულ პერიოდში იმყოფებოდნენ ისინი და მე მხედავთ ამისა აი ამ ექსპედიციებს არ ეშვებოდნენ, რაღაც ექსპერიმენტებს არ ეშვებოდნენ ისინი და ამაში იხარჯებოდა ძალიან დიდი თანხები. აი ამ ეგრეთ წოდებულ ესე იგი ცდების და კვლევების შედეგად მათ ჩამოაყალიბეს ესეთი სამეცნიერო ინსტიტუტი, ფსევდო სამეცნიერო რა თქმათ ის დაარქვეთ ანანერბე, რომელიც მომავალ შემდეგ ინსტიტუტების თელი სისტემა შექმნა. ერთის ხრივ წმინდა მეცნიერო საკითხები მუშაობდა და მეორეს ხრივ იმდენად ფსევდო მეცნიერო რაღაც კომიკური ის იერიცკი ქონდა, ისეთ სათაურები ქონდა იმ თემებს, რომელზეც ისინი მუშაობდნენ. შემდგომში ერთ-ერთი მეცნიერი ფიშერი, რომელიც დასავლეთში გადავიდა და იქ უკვე ძალიან სერიოზული წარმატებები ქონდა ფიზიკოს, ის ამბობდა რომ მაიძულებდნენ ფაშისტები რაღაც სისულელეებს მეკეთებინა და სისულელეებს მეტარებინა ექსპერიმენტები მიმის მაგიროთო საქმე მეკეთებინა და ესე მარტო ისი არიყვნენ. იმდენი დაიხარჯა ამ კვლევებზე ეს ბერჟიე და პოველი ამბობენ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს ატომური ბომბისთვის არ დაუხარჯავთ იმდენი ფული, რამდენიც აი ამ რაღაცა გაუგებარი კვლევებისთვის იქნა დახარჯული. სხვათა შორის მოხდა რა, ესე იგი მათი ესე იგი ეს იდეები
ისინი ესე გასებად ყოფდნენ კაცობრიობას და მიაჩნდა ზოგიერთი ერი საერთოდ იმდენად განსხვავდება ჩვეულებრივი ადამიანისგან, რომ მას ადამიანათაც ვერ ჩათვლით. ამიტომ მათი განადგურება, მათ წინააღმდეგ ბრძოლა არ ითვლებოდა რაღაცა ცუცაღმერთ. დანაშაულად, წარმოიდგინეთ, ეხლა სადამდე იყო მისული. ესე იგი, ერთია, რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს კაცმოძულე თეორია იყო და ისინი რაღაცა ებრძოდნენ ძალიან ბევრ ადამიანს, ძალიან ბევრ იდეას ერებს ებრძოდნენ, მაგრამ მეორეა ის, როდესაც შენ იგებ იმის საუბარზე, რომ აქ უფრო ღრმა, ასე ვთქვათ, აბსურდთან აქვს საქმე. სხვათაშორის ჩვენ ერთის გადაცემა ჰქონდა აბსურდზე და ღირსი პროფესორიც ის არ არის წმინდა გველმოაზრო სერაფიმ როუზი აბსურდს უწოდებდა ფაშისტსაც, კომუნისტსაც და ფაშისტსაც აბსურდს უწოდებდა და ეს შეიძლება გაგვახსენდეს ჩვენ ახლა ამ საუბრის დროს, იმიტომ რომ მარქსაც აი აბსურდულ თეორიებთან აქვს საქმე და ესე იგი მათ მიაჩნდათ, რომ ესე იგი მუდმივად სამყაროში ხდება ბრძოლა ცეცხლსა და ყინულს შორის და ჰქონდათ ესე შეხედულება რაღაც ძალიან შორეულ წარსულში მოხდა უზარმაზარი კატასტროფა, როდესაც ესე იგი ცეცხლოვანი ზე, ძალიან დიდი მზე, არა ისეთი როგორც ახლა ეს პატარა მზეთ მიაჩნია და რაღაცა გაყინული უზარმაზარი პლანეტარული მასა ერთმანეთ შეეჯახა და მოხდა უზარმაზარი აფეთქება და ამის შემდეგ წარმოიშვა მთელი სამყარო და თითქოს ეს ციკლურად მეორდება. ყოველ 700 წელშიო აი ეს ბრძოლა ყინულსა და ცეცხლს შორის ძლიერდებაო და მათი გამოთვლით აი ამ ცეცხლოვანი ეპოქის დასაწყისი მოუწია ამ ჰიტლერისა და ამ ფაშისტური გერმანიის მმართველობის პერიოდს. ამიტომ ესე იგი მათ მიაჩნდათ, რომ აი ეს არის ბრძოლა ცეცხლსა და ყინულს შორის და აი ამ ბრძოლაში, არა, ამ ბრძოლაში წარმატება მათ მხარესაა. და ეხლა ძალიან ხშირად ახსენებენ ხოლმე ესეთ ამას, რომ აი 41 წლის ზამთარი იყო ძალიან სუსხიანი. 40 გრადუსზე დაბლა დაეცა ტემპერატურა მაშინ რუსეთში. 41 წლის? 41 წლის. როდესაც ომი დაიწყო. ესე იგი გერმანული ნაწილები გაიყინნენ ფაქტიურად. და ეხა ძირითადად ახსნა ასეთი ახომ ეს ზედაპირული ახსნა არის, რომ ესე იგი ჰიტლერს რადგან ბლიცკრიგის იმედი ჰქონდა, ანუ ძალიან სწრაფად ომის დამთავრების, ამიტომ არ მოემზადა ზამთრის, მაგრამ ესე იგი თუ არა თეორიული საფუძვლებიც ჰქონდა, ანუ მას მიაჩნდა, რომ ესე იგი აი ამ ბრძოლაში ესე იგი მისი ხელმძღვანელობით კაცობრიობამ შეაბიჯა ცეცხლის ახალ ცისკრი და ზამთარი დაამაცხდება მაგიური ცეცხლის მატარებელი პოლკების წინაშე. ეს იყო გერმანული ფაშიზმის პოლკები. წარმოიდგინეთ თქვენ. ესე იგი ამიტომ როდესაც გუდერიანი გენერალი ეუბნებოდა, რომ ძალიან უკვე საშინელი მდგომარეობაა და იქნებ უკან დავიხიოთ, ან საჩ ამსაკითხა, ანუ ზამთარი მე მომანდეთო ჰიტლერი ამბობს. ანუ იმდენად ის შეპყრობილი ეს იყო წმინდა წყლის ახალ კიდევ ერთხელ მიმოვა აი ამ ფრანგი ავტორების ის მათ არ აქვს წმინდა რელიგიური ხედვა, რომ ეს კარგად გაიაზრო. სადამდე შეიძლება მივიდეს ადამიანი, თუ ის პირდაპირ ამ შავძალებს ემსახურება და ამ ბოროტი ძალების ეგავლენისთვის ხსნის თავის სულს და გულს. აი ჰიტლერი იყო აი ასეთი. და ამიტომ არის, რომ ესე იგი ათეისტი ისტორიკოსი ამას ვერ გაიგებს, როდესაც წერს თქვათ ჰიტლერის მოგონებასა და ვიღაცის მოგონებაში, რომ ჰიტლერი ერთხელ აი შეპყრობილი, შეშინებული, აცახცახებული რაღაცა თავისი ხელქვეითები გააღვიძა და უთხრა, რომ შემოდით და დაუძახამა და უკითხეს რა შეასაქმე, აი მე ეხლა ნახე ის, ნახე, ვინ ნახა ეხლა რელიგიური ადამიანზე გასაგებია, რატო იყო ესე შეშინებული და აცახცახა, იმიტომ რომ ბოროტი სულის როგორ ჩანს იყო შემთხვევები, როდესაც მას ეს უნახავს. სხვა შემთხვევაში ის წერს: მე ვიცნობ იმ ახალ ადამიანს, რომლის ეპოქაშიც ახლა შედიოთ, ხო, ახალი ადამიანების ეპოქას ეგონაც რომ შედიოდნენ. ის არის მკაცრი და სასტიკო და მე ომ შემეშინდა ომ მის გვერდით რო ვიყავი ახლა. ვინ შეიძლება ყოფილიყო ეს, რა თქმა უნდა. ბოროტი ძალა ახლა ის ჩვენ ადამიანისთვის, ესე იგი ქრისტიანი ადამიანისთვის არაფერი ისეთი გასაკვირი არა, ახლა კიდევ ერთი ციტატა მოვიტანო ჩვენ. თქვენ არაფერი იცით ჩემზე, ამბობდა ჰიტლერი. ჩემმა პარტიულმა ამხანაგებმა, ანუ ფაშისტური პარტიამ, არაფერი მათ არანაირი წარმოდგენა არ აქვს ჩემ გეგმებზე.
პლანეტაზე გადატრიალება მოხდება, რომელიც რომელსაც თქვენ ვინც ხართ არა განდობილნი, ვერ გაიგებთ. ხდება რაღაც გაცილებით მეტი, ვიდრე ახალი რელიგიის წარმოშობა. აი პირდაპირ ამბობს ჰიტლერი ახალ რელიგიაზე, ანუ ზოგადად ეს როგორც ჩანს მიღებული აზრი იყო, ახალი, მაგრამ ეს იძახის კიდე უფრო მეტი ხდება, ვიდრე ახალი რელიგიის წარმოშობა. ასე რომ ეს იყო რაღაცა განსაკუთრებული მოვლენა, და ეს ფრანგი ავტორები აღნიშნავენ იმის შესახებ, რომ ჩვენო გვატყუებს ერთი რამო, ჩვენო როდესაც სხვა ცივილიზაციაზე ვლაპარაკობთ, განსხვავებულ თანამედროვე ცივილიზაციაზე, ჩვენ ველოდებით, რომ ეს იქნება აი ბუმბულებით მოსილი ადამიანები, რომელსაც ისე გოლები აქვს ხელში, ან რაღაც მოხატულები არიან და ამ მხოლოდ ასე აღვიქვათ, განსხვავებულ ცივილიზაციაზე. სინამდვილეში შუა გულ თანამედროვე სამყაროში, თანამედროვე კაცობრიობაში რამოდენიმე წელიწადი იყო აბსოლუტურად განსხვავებული ცივილიზაცია. აბსოლუტურად განსხვავებული რელიგიური შეხედულებები და რაღაც მისტიკით, ოკულტიზმით, მაგიით და ასე შემდეგ. ანუ აი ეს საკითხი არის ძალიან ისეთ საინტერესო ფართო საკითხი. აქ არ შეიძლება არ აღინიშნოს ეს იგი ესეთი ორგანიზაცია თულე. ეს თულე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა არის. ეს ლეგენდარული რაღაცა ტერმინია, რომ სადღაც ჩილოეთში იყო რაღაცა კუნძული თულე, ეს გერმანელების წინაპრების პერიოდში და ეს არის ლეგენდარული ცენტრი მაგიური ცივილიზაციისა. აი ამ სახელზე სახელწოდების ორგანიზაცია იქნა შექმნილი, რომელიც რაღაც თეორიულ ცენტრს წარმოადგენდა, რომ აი ამ ფაშისტ კვებავდა. ამას კიდე არ შეიძლება დაახალდეს ისეთი სახელი როგორც კალჰაუსჰოფერი, რომელიც ესევე და ეკარტი ესენი ამზადებდნენ ჰიტლერს, ესენი ამეცადინებდნენ ასე თქვას მას, ესენი ამზადებდნენ მას, მიაჩნდათ რომ ეს არის მედიუმი, ისინი არიან მაგები, რომლებმაც უნდა ზეგავლენა მოახდინონ და მართონ ეს მედიუმი ჰიტლერი და მათ შთააგონეს მას აი ამგვარი აზრები, ამგვარი შეხედულებები და ვინაიდან როგორც ახლა მე ვარაუდობ, რომ ფსიქოპათიური პიროვნება იყო ჰიტლერი, მან უცბად დაიტაცა ეს ყველაფერი და რაღაცნაირად თავი მართლაც წარმოედგინა ზებუნებრივი ადამიანს და განსაკუთრებული მისიის მქონე ადამიანს და აი ამდენი უბედურება მოიტანა. სხვა შორის აღწერილია ერთი შემთხვევა, როცა პირველი მსოფლიო ომის დროს იგი როცა იგი ეფრეიტორად მსახურობდა, ესე იგი მოწინააღმდეგე გამოიწვია მომწავლავი გაზი, რომელიც თვალეს წვავდა. ზოგიერთი დროებით კარგავდნენ მხედველობას და ასე შემდეგ და ჰიტლერსაც დაეწყო ეს თვალების წვა, მაგრამ ჰიტლერი როგორც ექიმებმა მერე აღმოაჩინეს, რომ მას იმდენად მოწამლული არ იყო, რომ მხედველობა დაეკარგა, მაგრამ ისტერიულ მდგომარეობაში ჩავარდა და ანუ წესით უნდა ობიექტურად შეეხე, მხედველობა ქონოდა, მაგრამ ვერ ხედავდა, ეშინოდა, სულ მუდმივად თვალებს იფშვნეტა და ეს ჩაწითლება მაგისგან ქონდა და ერთ-ერთმა ფსიქიატრმა, რომელიც მუშაობდა აი ისტერიებზე სამხედრო ახალ მოგახსენებთ, ომის დიდი სტრესია და ხანდახან ზოგი ადამიანი ვერ უძლებს და როგორც ჩანს ამ მიმართულებით მუშაობდა, მაგრამ რაღაც ფსიქოთერაპიის თუ ჰიპნოზის სეანსი ჩაუტარა, ზუსტად ახლა ეს აღწერილია და ზუსტად ვერ მიხვდები რა. სადაც ჰიტლერი დაარწმუნა, რომ თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ. მაგრამ მარტო ამაში კი არ დაარწმუნა, არამედ დაარწმუნა იმაში, რომ თქვენო განსაკუთრებული შესაძლებლობები გვაქვს, თქვენო განსაკუთრებული მისია გაქვს. არ ვიცი ხა საიდან რატო გააკეთა ეს. მერე ძვირად დაუჯდა, თვითონ შეეწირა ამას, იმიტომ რომ მოიკითხა მერე ჰიტლერს და ყველა დახვრიტეს, ვინც მის ცხოვრებაში რაღაც ისეთ გადაკვეთები ჰქონდა მასთან, რომ რაღაცა თერთმეტი არ ელაპარაკათ. და ჰიტლერმა მასაც დაინახა ამ სეანსის შემდეგ. და ამიტომ დაინახა თავის თავში ძალები, სხვანაირი ძალები იგრძნო. აი გასაოცარია ეს, იმიტომ რომ ყველა მისი სამხედრო ამხანაგი აღნიშნავს იმას, რომ ეს იგი არანაირი თვისება ლიდერისა მას არ ჰქონდაო. ამიტომ იყო კურიერი, გადაქონდა წერილები შტაბიდან შტაბში და არ ცდილობდა რომ რაღაც სამხედრო კარიერის კიბეზეც ასულიყო. ამიტომ ეფრეიტორად დარჩა, იმიტომ რომ შინაგანად ეს არ ჰქონდა. აი ამ სეანსის შემდეგ მიაღწია ყველაფერი იცვლება. გაიხსნა, შემდეგ უკვე ეს ადამიანი, ფსიქოპატი ადამიანი ჩავარდა ეკარტის, ჰაუსჰოფერის, გორბინგერის და ამათ ხელში გორბინგერთან შეხვედრები ჰქონდა და აბსოლუტურად მივიღეთ ჩვენ რაღაცა მონსტრი და შემდეგ ამას შემოიკრიბა თავისნაირი ადამიანები და რაღაც საშინელება დაატრიალდა. ამიტომ ბევრი რამ არის ძალიან ესე იგი სულიერ პლანში განსახილველი, ესე იგი ჩვენ ადრეც ვლაპარაკობდით ისტორიის ღვთისმეტყველებაზე, პატრიარქმა ქავის ქადაგებებშიც ახსენა ეს და
ჩვენ მე რეკონდა მცდელობა ქართული ისტორიის ამგვარი კუთხით შეხედვისა, რომ ჩვენ ამ მცდელობას გასლოვანი მატიანის ავტორს და ჩვენ ბევრი მატიანეს აქვს. Და ასევე თანამედროვე ისტორიას რაღაცას როდესაც ჩვენ მიკვლევთ, არა, აუცილებელია ცოტა ღრმა, ცოტა სულიერი ხედვა ამის. ახლა დღეს ძალიან ზედაპირული საუბარი გამოგვივიდა, რაღაცნაირად ძალიან ბევრი სათქმელი კიდევ დარჩა, ხო თუ მე რა ჩავთვალეთ საჭირო შეიძლება მოუგუნდეთ ამ თემას, მაგრამ დღეს ამით დავასრულოთ. ძალიან დიდი მადლობა, მამო. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა დეკანოზი ზურაბ ცხოვრებაძე.